საქართველოს ევროკავშირის დროშები და ასევე ბანერები, სადაც გამოსახული არის ნაცემი და დაკავებული ადამიანის ფოტოები, ისინი მანქანებს, რომლებიც ახლა მარჯანიშვილის პროსპექტზე ხვდებათ, ატარებენ სწორედ საქართველოს და ევროკავშირის დროშებს, სოლიდარულები არიან თავად სამანქანოთ მომოძრავი ადამიანების, მათ შორის გზაზას და სახლებიდანაც იყურებიან ადამიანები და უცხადებენ სოლიდარობას იმ საერთო პროტესტს, რომელმაც იფეთქა ხელოვანებში და მსახიობებში. ახალ თეატრთან იყვნენ მსახიობები, სადაც ხელმძღვანელი დოიაშვილი დახვდათ, იქ ყველაფერი ცხადი იყო. ახლა თუმანიშვილის თეატრთან მიემართებიან და თუ შეიძლება გაგესაუბრებით კიდევ ერთხელ, პირდაპირ ეთერში ვართ, დათო, ხო? ახლა მივემართებით თუმანიშვილის თეატრისკენ, თუმცა მანამდე თუ არ ვცდები, დაახლოებით 6 ლოკაციაზე იყავით. მოისმინეთ სამხატვრო ხელმძღვანელების პოზიციები, ნაწილი აღმოჩნდა მისაღები, ნაწილი არა. გვიამბეთ უფრო მეტი თქვენ მოთხოვნებზე და ხელმძღვანელების პოზიციებზე, რაც ეს მოისმინეთ. ჩვენი მოთხოვნები არის, რომ სახელმწიფო თეატრებმა, რომელიც ეკუთვნის ხალხს, რომელიც ეკუთვნის ყველას, დააფიქსირონ ღია და მკაფიო პოზიცია მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, მიმდინარე დაკავებებთან და სისხლიან ძალადობასთან დაკავშირებით. ჩვენ ვითხოვთ, რომ თეატრები, რომელიც უნდა ემსახურებოდეს სიმართლეს და უნდა იცავდეს ხალხს, დაიცვან ეს ხალხი აქ და ახლა, ამას ვითხოვთ. რა მოისმინეთ, ჩვენ ნახეთ რამდენიმე ხელმძღვანელი გამოვიდა, რა მოისმინეთ, ნაწილი არ არის გაფიცული თქვენი მოთხოვნა და გაიფიცნონ მანამ, სანამ დაკავებულებს, ყველა დაკავებულებს არ გამოუშვებენ რეჟიმ ციხიდან. დაკავებულები აუცილებლად უნდა გამოვიდნენ ციხიდან. ანდრო ჭიჭინაძე, ჩვენი მეგობარი, მსახიობი, კოლეგა, ასევე ყველა, ვინც უკანონოდ არის დაპატიმრებული, ყველას თავისუფლების მოთხოვნაა ჩვენი მიზანი. და ასევე ახალმა თეატრმა დააფიქსირა ყველაზე ცხადი და ყველაზე მკაფიო პოზიცია მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და მადლობა მას. მოზარდ მაყურებელმა თეატრმაც დააფიქსირა პოზიცია, რომ ის გმობს ძალადობას, რაც ხდება ქუჩაში, ძალადობას, რაც ხდება მოქალაქეების მიმართ. ამას ვითხოვთ ჩვენ, ამ კაფიო პოზიციებს ვითხოვთ ჩვენ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ჩვენ უკვე მივედით თუმანიშვილის თეატრთან. გარდა თეატრალური უნივერსიტეტისა, ყველა თეატრის კარი გაიღო მსახიობებისთვის, საინტერესოა აქ როგორ განვითარდება მოვლენები, გაიღება თუ არა კარი და შეუშვებენ თუ არა მსახიობებს. გაიღო კარი, როგორ ახლა ხედავ, დათო გთხოვა ჩვენო, თეატრის კარი გაიღო, მოვისმენთ თუ შეიძლება. კი ბატონო, არ არის პრობლემა, მოვისმენთ მსახიობების პოზიციას. გამარჯობა, შეიძლება პირდაპირ ეთერში ვართ, რამდენიმე თეატრში ვიყავით, ნახეთ ხელმძღვანელების პოზიციები. თქვენი პოზიცია დავაფიქსიროთ კიდევ ერთხელ და რამდენად სოლიდარული გახდა ხელმძღვანელობების, თეატრების ხელმძღვანელობების თქვენს მიმართ. აი, მოზარდში ვიყავით ახლა და ბატონმა დიმახტის შეშობა დააფიქსირა თავის პოზიცია, რამაც დაგვახარა ძალიან, რომ სოლიდარობას უცხადებს არამარტო ხელოვნებს, არამედ ყველა დაკავებულს და ყველა დაზარალებულს. და აგვიხარდა ეს ძალიან, ამას ველით მხოლოდ მეტი არაფერი არ გვიმოჩვენა. მათ შორის ითხოვთ დაკავებულების გამოშვებას და სანამ ეს არ მოხდება, პროცესების პარალიზებას, ანუ სცენებიდან ჩამოსვლას მსახიობების ამ მიმართულებით. ხო, ესეც არის ხალხის მოთხოვნა, მაგრამ არ ვიცი, ეს ამდენად დაკმაყოფილდება. მთავარი პირველ რიგში ჩემი აზრით მორალია და ადამიანური სოლიდარობა ერთმანეთთან და ეს მოქალაქეობრივად ვიჩეკდება ელემენტარული პოზიციის მიუხედავად, რომ ერთმანეთს დაუდგეთ ხალხი ძალადობის წინააღმდეგ. დიდი მადლობა. ირაკლი, კიდევ ერთხელ თუ შეიძლება პირდაპირ ეთერში ვარ. ვერ შეერ ვართ, აი ხარება და მარიამი რო არიან ეგრე. მე ათეთ გაძლევ ინტერ დავა. კიდევ ერთხელ მოდი შევაფასოთ ხევანდელი დღე და ფაქტობრივად 6 ლოკაციაზე ვიყავით, 6 თეატრში და რა ჩვენა დღემდე მაგ პროცესამდე გადამდები იყო თქვენი გაფიცვა. გადამდები აბარა არის, იმიტომ რომ პირველი თეატრიდან დავიწყეთ, ცოტანი ვიყავით, გადმოვედით შემდეგზე და ეს და იზრდება და იზრდება, გვიერთდება ხალხი, იმიტომ რომ ჩვენი კოლეგები იგებენ და მოდიან ჩვენთან და თავი მსახიობების ოჯახი კიდევ ერთხელ ასევე ძახი, მსახიობების ოჯახი არის დიდი ოჯახი. ყველას ვიცნობთ, ყველა უყვარს, პატივსებს, გვიწევს ერთად თამაში ხან ფილმებში ხან სპექტაკლებში და ამ ტალღას შემოერთდება ყველა, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ერთი ხმა მოიღეთ ძლივს ამდენი ბოლო რამდენი წლების განმავლობაში, უამრავი წლების განმავლობაში და თქვით რომ ვიფიცებითო და მოკიდეს ჩვენს კოლეგას ხელი და საშინელებას უპირებენ და არ მოგითმენთ მაგას რა.
დიდი მადლობა. თუმანიშვილის კარი გაიღო მსახიობების, მსახიობების ნაწილი შედის თეატრში, მსახიობები არიან გაფიცულები სცენებიდან ჩამოვიდნენ შესაბამისად. სპექტაკლები ვეღარ ტარდება, რადგანაც უკვე დასი აღარ იკრიბება. თუმანიშვილის თეატრის ხელმძღვანელობასთან შეხვედრა იქნება ახლა აქ მოთხოვნა, რადგანაც მსახიობებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის დაფიქსირდეს პოზიცია ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ ისინი ემიჯნებიან ძალადობას, ემიჯნებიან იმას, რომ სახელმწიფო სფეროს პროტესტი ხელისუფლებამ ამოიღო სამიზნეში და იჭერენ მათ კოლეგებს, იქნება ეს მსახიობები თუ სხვა კულტურის სფეროს წარმომადგენლები. შევეცდები გავესაუბრო მსახიობებს, რომლებიც აქ იმყოფებიან, თუ შეიძლება უკაცრავად, თუ შეიძლება თუმანიშვილის თეატრშიც რა უნდა მოითხოვოთ აქ, ვისთან შეხვედრის იმედი გაქვთ და რა ჩვენად დღევანდელმა დღე მეექვს ლოკაციაზე იყავით ფაქტობრივად? ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ქართულმა თეატრმა, სახელმწიფო თეატრებმა განსაკუთრებით, გამოუცხადონ თავიანთ ხალხს სოლიდარობა, დაგმონენ ეს არნახული ძალადობა და მოითხოვონ იმ უკანონო პოლიტპატიმრების გამოშვება, რომლების დაკავებას დღემდე არ გრძელდება და ბოლო მაგალითად ჩვენი სფეროდან არის ანდრო ჭიჭინაძე, რომლის არ ვიცი მე სიმშვიდის და პატიოსნების შემსწრე არის ალბათ მთელი სფერო და ვერაფრით ვერავის ვერ დაუმტკიცებენ, რომ ანდრო შეიძლება და რაღაც დაეშავებინა, იმიტომ რომ მართლა სამაგალითო ადამიანია და ეს ყველა მიცის რეალურად, ყველა პოლიტიკური შეხედულების ადამიანმა. ხო და აქ ხოლოდ ანდროზე არ არის ლაპარაკი, ყველა დაკავებულზე ლაპარაკი, უბრალოდ ანდროში ზუსტადაც ანდროს, იმიტომ რომ ბევრი იცნობს ძალიან კარგად, ხვდებით რამდენად საერთოდ ყველას უკანონოდ აკავებენ. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა თეატრებთან არის, რომ გაიფიცონ და ყველაზე მთავარი არის და დააფიქსირონ აშკარა პოზიცია ამ არნახულ ძალადობასთან და ამ ტერორთან დაკავშირებით, რომელსაც მიუყვართ დიქტატურასთან. ეს არის უკვე დიქტატურა და ყველა უნდა მიხვდეს, რომ რეჟიმს დაარქვას თავის სახელი და დაგმოს დიქტატურა. დიდი მადლობა. დაგმე დიქტატურა და უნდა გათავისუფლდნენ დაკავებულები, რომლებიც აქციაზე საკუთარი აზრის დაფიქსირების გამო დააკავეს. ახლა უკვე თუმანიშვილის თეატრში გადმოინაცვლა პროცესებმა, ნახოთ რა პოზიციას დააფიქსირებს თეატრის ხელმძღვანელობა. კაც დაგიტოვეთ ეთერში. დიდი მადლობა, განსაცდოები დაგემშვიდობები. ეს იყო